მოგესალმებით პატრიცემულ რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია და ვიწყებთ ჩემს ავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის თემა არის განათლების სისტემაში 2021 წლის შეჯამება. ამ წელს 2021 წელს ეს არის ბოლო გადაცემა. და შევაჯამოთ. გადაცემის სტუმარი ბრძანდება ბატონი ალექსანდრე ჩხიტაური, იურისტი, პროფესორი. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე, დიდი ხანია ჩვენთან არ ყოფილხართ და დიდი მადლობა ახლა რომ გამოძებნეთ დრო და გვეწვიეთ. და ალბათ ჩაგვერთვება აჭარიდან ბატონი ზურაბ ვახანია, პროფესორი. რამდენიმე კითხვა გვაქვს ბატონ ზურაბთან. საქართველოს პარლამენტში ცვლილებები მოხდა, მოგეხსენებათ, და ერთი პარლამენტის თავმჯდომარე შეიცვალა, პლუს ჩვენი კომიტეტის თავმჯდომარე გადაიყვანეს პარლამენტის თავმჯდომარედ, ეს მისასალმებელია და ასევე პირველი მოადგილე ბატონი გიორგი ამილახვარი აირჩიეს კომიტეტის თავმჯდომარედ, განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარედ. და საინტერესოა, იცით, სანამ ეს საკადრო ცვლილებები მოხდებოდა, ბატონო ალექსანდრე, მე მანამდე 2 დღით ადრე გამოქვეყნდა ბატონ გიორგი ამილახვართან ინტერვიუ და ბატონი გიორგი ამბობს, ციტირებ, ესე იგი შეაფასა პრეზენტაცია ქონდა ამ კანონმდებლობის, მაგრამ სანამ ამ ციტირებას გავაკეთებდე, მანამდე ირაკლი კობახიძემ ასე დაახასიათა ბატონი გიორგი ამილახვარი. გიორგი ამილახვარს აქვს განათლებისა და მეცნიერების სფეროში საქმიანობის ძალიან ფართო გამოცდილება და შესაბამისად ის არის უალტერნატივო კანდიდატურა ამ თანამდებობაზე. აი ასეთი მაღალი შეფასება მისცა ბატონმა ირაკლი კობახიძემ. ესე იგი, პარლამენტი განათლების ერთიან კოდექსზე მუშაობს, ეს განაცხადა უკვე დიდი ხანია გააკეთა ქართულ ოცნებამ ამ პარლამენტმა და ესე იგი პარლამენტი განათლების ერთიან კოდექსზე მუშაობის დაწყებას გეგმავს განათლების საჯარო სამართლის იურიდიული პირების საქმიანობა არაერთგვაროვანია და კანონით მოსაწესრიგებელია. აი ეს არის მთავარი გზავნილი ბატონი გიორგი ამილახვარისგან. კომიტეტმა ჩაატარა განათლების 7 კანონის ექსპერტიზა თუ როგორ რეგულირდება სისტემის სხვადასხვა საფეხურები. ამილახვარი ამბობს, რომ იყო აღნიშნულ კანონებში არათანმიმდევრულობისა და ფრაგმენტულობის დადგენა და გამოვლინდა დუბლირება გადაფარვები. კანონების სტრუქტურაში თვითონ ამბობს, ციტირებს, პარლამენტში მოხსენება გააკეთა. კანონების სტრუქტურაში ექსპერტებმა არათანმიმდევრულობა და გადაფარვის საკითხი შეისწავლეს, სადაც დადგინდა, რომ სტრუქტურის ზოგიერთი ელემენტი არ გვხვდება ყველა კანონში. ანუ არის რაღაც ელემენტები, რომელიც ერთ კანონში არის და მეორეში არ არის. კანონებში ტერმინების სტრუქტურა, შინაარსი, მათი აცდენა ერთმანეთთან საკმაოდ მრავლად გვხვდება. სტრუქტურის რიგითობა განსხვავებულია, არ არის ერთნაირი ყველა ამ კანონში. სტრუქტურის ელემენტები სხვადასხვა კანონში განსხვავებული მოცულობით და შინაარსით არის წარმოდგენილი. აი ეს ყველაფერი განაცხადა ბატონმა გიორგი ამილახვარმა და დიდი მადლობა ამისთვის ბატონ გიორგი ამილახვარს იმას, რასაც მე ჩემს გადაცემაში ვამბობდი წლების განმავლობაში და თქვენც ბატონო ალექსანდრე, თქვენ სულ მახსოვხართ, მაგრამ თქვენ იმიტომ მოგიწვიეთ დღეს, რომ ერთადერთი მრავალრიცხოვან სტუმრებს შორის თქვენ იყავით, რომლებიც წლების განმავლობაში აი ამ სტუდიაში თუ სხვა სტუდიებში დიდი ხანია ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს და მეგობრობთ და გვაქვს საქმიანი ურთიერთობა, რომ თქვენ ყოველთვის ბრძანებდით, აი რაც ეხლა გიორგი ამილახვარმა ბრძანა, აი ეს ციტირება, რაც მოვახდინე 2 დღის წინ და მოდით გავაგრძელოთ. გვხვდება ასევე გიორგის ციტირება გავაგრძელოთ. გვხვდება ასევე ტერმინოლოგიაში არათანმიმდევრულობა. სხვადასხვა კანონში იდენტური ტერმინები განსხვავებულად განიმარტება, რაც პრობლემას წარმოადგენს. ზოგ კანონში ტერმინები საერთოდ არ არის განმარტებული. საჯარო სამართლის იურიდიული პირების საქმიანობის საკანონმდებლო მოწესრიგების ტენდენციები არაერთგვაროვანია. აი ეს არის ყურადსაღები და კიდევ ერთი მიზეზი თქვენი მოწვევისა დღევანდელ დღეს და მხოლოდ თქვენ უნდა შეგაფასებინა და შეგაჯამებინოთ წლევანდელი წელი ბატონო ალექსანდრე, იმიტომ რომ თქვენ ამბობდით, არ ვიცი, 5 წლის წინ, 4 წლის წინ, 3 წლის წინ, ყოველ წელიწადს მოდიოდი 2012 წლამდე არსებულ მდგომარეობის დროს ვამბობდით. კი, მაგრამ მე ამბობდით სულ ყოველ წელიწადს, რომ სიპების რეორგანიზაცია, ლიკვიდაციაზე საუბრობდით თქვენ.
და როგორ დაემთხვა, იცით, თქვენი და ჩემი და მაგრამ აი თქვენი და გიორგი ამილახვარის ასე თქვა ნათქვამი. და მოდი დავამთავროთ გიორგის ციტირება სხვადასხვა კანონებში, მაგალითად, სკოლამდელის პროფესიული ზოგადის თუ უმაღლესი თავისი შესაბამისი მარეგულირებული საჯარო სამართლის იურიდიული პირების უფლებამოსილებები არის გაწერილი, რომელიც სტრუქტურულად და შინაარსობრივად აბსოლუტურად სხვადასხვაგვარად არის ჩამოყალიბებული ყველა სხვა კანონში და ჩემი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხარვეზი და პრობლემა, რომელიც გამოვლინდა, ეს არის განათლების საფეხურებსა და სფეროებს შორის ბმების სისუსტე. ანუ თლიან ჭრილში, როგორც ჩვენ გვინდა წარმოვადგინოთ განათლების ყველა საფეხური, ეს სისუსტე არ არის მაინდამაინც კანონმდებლის მიერ კარგად გააზრებული. აი რას ამბობს? არ არის გააზრებულიო. არ არის გააზრებული ამ კანონების ურთიერთკავშირი და ბმა ერთმანეთთან, რომელიც საბოლოო ჯამში ერთიან ჯაჭვს მოგცემდა. ამბობს კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი გიორგი ამილახვარი. აი ეს თლიანად დიდი ციტატა და მისი შეფასება კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო გიორგი ასეთი შეფასებისთვის ზუსტად იმას რასაც ვამბობდით წლების განმავლობაში მე თუ ჩემი ასე ვთქვათ ძვირფასი და საპატივცემულო სტუმარი ბატონი ალექსანდრე კვლევის პრეზენტაცია გამართულია უკვე პარლამენტში რომელიც გიორგი ამილახვარმა გამართა 2 დღის წინ ახლა პარლამენტმა უნდა გადაწყლიტოს დაიწყება თუ არა ახალ კოდექსზე მუშაობა რომელზეც დისკუსიაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან ერთად უნდა გაიხსნას. მეათე მოწვევის პარლამენტში 3 წელია დარჩენილი და როგორც ამბობენ 3 წელი სრულიად საკმარისია ახალი კოდექსის შესაქმნელად გიორგი ამილახვარის მიერ წარმოდგენილ წინადადებას კომიტეტმა კენჭი უყარა და მხარი დაუჭირა. და ეთყობა ალბათ ბატონო ალექსანდრე საჭიროა პარლამენტმაც დაუჭიროს მხარი, ხო? ამ წინადადებას. კარგით. ესე იგი, ბატონო ალექსანდრე, რა ხდება? ესე იგი, სანამ ჩვენ დავიწყებდეთ შეჯამებას, წლის შეჯამებას ჩვენ, აი ყველაზე დიდი შეჯამება ეს არის რა, პრაქტიკულად. ჩვენ შეგვიძლია ამას მივყვეთ სხვა რო ვერაფერი ვერ მოვასწროთ ამ გადაცემაში. ჩვენი საქმე, რაც ახლა წაიკითხეთ, აბსოლუტურად ნათქვამია მაგ მაგრამ თქვენ რასაც ამბობდით წლების განმავლობაში და ჩვენ რასაც ვამბობდით წლების განმავლობაში. ჩვენ ბერკეტები არ გვაქვს იმას, რასაც ვამბობ, ჩვენ განმახორციელებთ. ხო, სამწუხაროა რომ ვისაც ბერკეტები აქვს, ის პირები რომ ამბობენ ამის შესახებ და აცხადებენ უკვე საჯაროდ და ხმამაღლა. ეს უკვე ძალიან აი ბატონო ალექსანდრე, მოდით აი კითხვებს დაგისვამ. თქვენ 4 წლის წინ ამბობდით ჩემს გადაცემაში, რომ თლიანობაში კანონებში არის უზუსტობები. აი რასაც ამბობდი, ეხა თქვენ ციტირებას დავიწყებ. არა თანმიმდევრულობა არისო და კანონები შესაძლებელია. თუმცა ამილახვარი კანონების ცვლილებაზე არ საუბრობს. და აქვე დაგისვამთ, არის თუ არა შესაძლებელი კანონები, თქვენ საუბრობდით გაუმართავ სტრუქტურებზე, თქვენ საუბრობდით სიპებზე, სიპების რეორგანიზაციაზე, ზოგიერთის ლიკვიდაციაზე, თქვენ საუბრობდით დუბლირებაზე, ერთი და იგივე ფუნქციები და რაღაც ფუნქციების გადაფარვაზე, ზოგიერთი სიპებზე ამბობთ, რომ საერთოდ არ არის საჭირო და ლიკვიდაციაა საჭირო და თქვენ საუბრობთ აგრეთვე სამინისტროს აპარატის, სამინისტროს ქვესტრუქტურების, სიპების დონეზე გაბერილ კადრებზე. და ნუ თქვენ კიდევ ბევრ რაღაცაზე საუბრობდით, მოდით ახლა ძალიან ბევრი კითხვა დაგვიგროვდება და მოდით თანდათანობით გავცეთ პასუხი. ვიდრე მაგ კითხვებს გავცემ პასუხს, მინდა მოგესალმოთ პირველ რიგში, მადლობა მოგიხადოთ აქ მოწვევისთვის, უკვე რამდენი ხანია, უკვე წელიწადზე მეტია. მე პირადად გეუბნეოდით ხოლმე უარს აღნიშნულ სტუდიაში გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე, გამომდინარე იქიდან, რომ თვლიდი, რომ არაფერი არ ხდებოდა ისეთი მნიშვნელოვანი განათლების სისტემაში, რაზეც ღირდა საუბარი ზოგადად. და ველოდებოდით ხელისუფლების მხრიდან მსგავსი ნაბიჯების გადადგმას. პირველ რიგში საზოგადოებას მიულოცავთ ამდენ ახალ წელს და ის პრობლემები, რაც მაგალითად განათლების სისტემაშია დღეს არსებული პრობლემები, იმედი გვაქვს, რომ 2022 წლიდან ამ პრობლემების აღმოფხვრა დაიწყება საქართველოში და ამ პრობლემებთან დაკავშირებით დაიწყება საქმიანობა და ეს სხვადასხვა მისასალმებელია. მე ბატონ გიორგის პირადად არ ვიცნობ, მაგრამ მის ოჯახს ვიცნობ, მის მამას ვიცნობ და ესენი არიან განათლების სისტემაში ღრმად ჩახედული ოჯახი,
ქონდა ძალიან ამ სისტემასთან სასიავნოა. კი შეხება და სხვათა შორის ის უსამართლობები, რაც 2005-დან 12 წლამდე განათლების სისტემამ განიცადა, მისმა ოჯახმაც განიცადა საკუთარ თავზე და გამომდინარე აქედან იმედი გვაქვს, რომ იმ გამოცდილებით, რთული და ცუდი გამოცდილებით, რაც განათლების სისტემაში არსებობდა, ბატონი ამილახვარის კომიტეტი მიულოცა მას სხვათა შორის წინასწარ ამ ღირსეულ თანამდებობას. კარგი, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და ეხლა რაც შეეხება თვითონ განათლების კოდექსთან დაკავშირებით. აი როგორ დაემთხვა თქვენი აზრები და ამილახვარი? ჩვენი აზრები იქიდან გამომდინარე კი არა, რომ ჩვენ რა ხამთქვით აქედან. უბრალოდ ხელისუფლება ჩვენი ასევე სხვა ექსპერტების ჩართულობიდან გამომდინარე და ამ წინააღმდეგობიდან რაც წლების მანძილზე განათლების სისტემაში არსებობდა იმ პრობლემებზე საუბრებიდან გამომდინარე თვითონ ალბათ მე ასე ვფიქრობ ხელისუფლება და ამ შემთხვევაში პარლამენტის განათლების კომიტეტი მივიდა იმ დასკვნამდე რომ დასარეგულირებელია განათლების სფეროში არსებული კანონმდებლობა მაგრამ ერთი შენიშვნა მინდა ხო ეხლა საუბარია განათლების კოდექსის მიღებაზე, მაგრამ კანონები უნდა შეიცვალოს, აი თქვენი აზრი მაინტერესებს. თუ მიიღეს კოდექსში, მე როგორც გავიგე აქედან, ესე იგი უმაღლესი განათლება, ანუ ზოგადი განათლების უმაღლესის პროფესიული და სკოლამდელი კოდიფიცირებული აქტი იქნება განათლების კოდექსის სახით, რომელიც დაარეგულირებს როგორც ზოგად განათლებას, ასევე უმაღლეს განათლებას და აქედან გამომდინარე ის ურთიერთსაწინააღმდეგო დებულებები, რაც ერთ კანონმდებლობაში, თქვათ, ხდებოდა მეორე კანონმდებლობასთან შედარებით, ეს პრობლემა აღარ იქნება. მაგრამ ერთი რაღაც მათქმეინე თუ შეიძლება. თქვით. როდესაც 2005 წელს მაშინდელმა ავადსახსენებელმა მე ასე ვიტყოდი რა, იმიტომ რომ დღეს როცა ვსაუბრობ სისხლიან რეჟიმზე, არავინ არ ახსენებს იმ უბედურებაზე, რაც განათლების სისტემას დამართა მაშინდელმა ხელისუფლებამ, ეს კიდევ ცალკე ამაზე ჩვენ დიდხანს ბევრჯერ გვისაუბრია და კიდევ ცალკე დღეს აღარ დავამძიმებთ რა წინა საახალწლო განწყობა. ხო და მაშინ ის 2005 წლის კანონი როცა მიიღეს უმაღლესი განათლების შესახებ ეს იყო მხოლოდ საკუთარ ბოდიში და ქვაბში მოხარშული კანონმდებლობა, რაც იდეოლოგიის ქვაბში მოხარშული კანონმდებლობა, რომელიც თავზე მოახვიეს 2004 წელს მიიღეს უმაღლესი განათლების კანონი, 2005 წელს ზოგადი განათლების კანონი. მე იმ ფაქტს ვადასტურებ, რომ აქ საზოგადოება არ იყო ჩართული, ანუ განათლების სფეროში დასაქმებული სპეციალისტები, ექსპერტები ასე შემდეგ არ იყვნენ ჩართული ამ კანონმდებლობის შექმნაში. და თქვენ ახლა გინდათ რომ მოუწოდოთ ხელისუფლებას რომ ჩართონ? ის ხალხი მაშინ იმ ხელისუფლებამ 2005 წლის პერიოდის ხელისუფლებამ ჩარეცხა. უნდა მიმართოთ და უნდა მიმართოთ. დღეს მიმართავდი დღევანდელ ხელისუფლებას და მათ შორის განათლების კომიტეტს. მე არ ვიცი იმ ექსპერტების შემადგენლობა, ვინც იმ კოდექსის შემუშავებაში იღებენ მონაწილეობას, მაგრამ ერთი ფაქტია კიდევ რა. ადამიანები განათლების სამინისტროში სხვადასხვა პოზიციებზე იყვნენ, შემდგომში მოდიან იმ სამინისტროდან და თავის მიერ გაფუჭებულ საქმის ექსპერტებად გვევლინებიან შემდგომ და აკრიტიკებენ სხვადასხვა პარტიებში გადანაწილებულები. და არ მინდა და არ გვინდა ჩვენ საზოგადოებას, რომელიც განათლების სისტემასთან დაკავშირებით გვაქვს რაღაც გარკვეული პრეტენზიები, რომ სისტემის გაუმართავობაა დღემდე, რომ იგივე სახეები ექსპერტებად მოგვევლინონ ამ განათლების კოდექსის შემუშავების პროცესში და მინდა რომ ფართო ჩართულობა იყოს სამეცნიერო წრეების, პროფესორ-მასწავლებლების, სკოლის პედაგოგების. აი სკოლის რაღაც 2, 3, 4 სკოლის პედაგოგებთან დაკავშირებით მინდა ახლა ბატონი ჩვენ რადიო მსმენელებსა და ტელემაყურებლებს დღევანდელი სტუმარი ასე ვთქვათ დააგვიანდა და ბატონი დავით ფერაძე შემოგვიერთა პედაგოგთა საკოორდინაციო ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და ბატონი აი ზუსტად გიორგი ამილახვარზე მითხრა რომ როდესაც იყო საკომიტეტო მოსმენა იქ მხარს უჭერდა პედაგოგებს უშვებენ პრაქტიკულად გაუშვეს გამოცხადებულია უკვე 1000 ვაკანსია მე მინდა მიმართო ჩემს კოლეგებს მე გუშინ მქონდა დაახლოებით 1 საათიანი საუბარი ბატონ ბერიკას შუკაკიძესთან მასწავლებლის სახლის დირექტორთან გუშინ წინაც მქონდა ხანმოკლე საუბარი მე მინდოდა დღეს მომეწვია ბატონი ბერიკა მაგრამ აი ეს ახალი ომიკრონი თუ რაღაც დაცვის თანამშრომელს დაფიქსირებია და ამიტომ გადავიდნენ იზოლაციაში
მაგრამ ჩვენ ვისაუბრეთ ხანგრძლივად და მე ვუთხარი ძვირფასო პედაგოგებო ის რასაც თქვენ ეტყოდით მათ ძალიან ასე ვთქვათ მწარე სიმართლე და მოდი დათო მე გკითხავ იმას თქვენ ვინ გიჭერდათ ხარს ხო აღარ გკითხავთ იმიტომ რომ ეს ბატონი გიორგი ამილახვარი გიჭერდათ თქვენ ხარს თქვენ ეს თქვით ორი კვირის წინ ჩემთან რომ ბრძანდებოდით გადაცემაში და ასევე თქვა რომ იანვრში გაშვების წინააღმდეგია ბატონი გიორგი ამილახვარი დღევანდელი კომიტეტის თავმჯდომარე და წლის ბოლომდე ვაცადოთ რომ მე გამოცდებზე გავიდნენ და მაშინო სექტემბერში რატომ არ გაუშვით ეს პედაგოგებია და რატომ უშვებთ ეხლა ეს გამოცდების საკითხიც გააჩვენებს ხო ეს დასაგებია დიახ რა შანსია რომ დაგეხმაროთ ეხლა ბატონი გიორგი ამილახვარი დღეს უკვე კომიტეტის თავმჯდომარეა და ბოდისკი გეტყვით ახლა ესეთი გადატვირთულია ეს რეჟიმები ამ საახალწლოდ რომ ცოტა პრობლემური გახდა მოსვლა. სხვათა შორის მე შემდეგდროინდელი ინფორმაციით კომიტეტში ბევრს ჰქონდა ეს აზრი და ნორმალურ ადამიანს ახლა არ შეიძლება არ ჰქონდეს აზრი რომ შუა სასწავლო წელს როგორ შეიძლება გაუშვა ადამიანები და ასევე ის აზრი ძალიან ფართოდ ვრცელდება რომ თუ კი ეს ადამიანები უსტატუსოები არიან მაშინ თუნდაც ორი თვე რატო ასწავლიან და ამიტომ ლოგიკურია რომ გაჩენილიყო და ამიტომ მე მაქვს იმედი რომ ბატონი ამილახვრის ესე ვთქვათ უფრო ფიქრობ ბევრად უფრო პროფესიონალურ და ჩახედულია და ჩვენმა სტუმარებმაც ისაუბრა ამის შესახებ რომ ცალსახად მნიშვნელოვანია ერთი რომ კანონმდებლობაში ერკვევი და უნდა ერკვევოდეს პარლამენტარი რა თქმა უნდა და მეორე ისეთ ჩახლართულ კანონმდებლობაში რომელიც ზოგად განათლებას და საერთოდ განათლებას უკავშირდება ეს ძალიან მე მგონი საერთოდ ორი რაღაცა კატასტროფა არის ერთად დაკავშირებული და ვფიქრობ დაინტერესდება და ასე დილეტანტურ დონეზე არ გააკეთებს ამას და ჩვენ ხელახლა ვაპირებთ კი ჩვენ ხელახლა ვაპირებთ მიმართოთ ახალ ხელმძღვანელობას რომ იქნებ ის მაინც მოხერხდეს რომ შუა სასწავლო პროცესში ამ ყინვაში არ გაყარონ ეს ადამიანები და ყველგან გამოცხადდა კონკურსები ამის მიუხედავად მე ბატონმა ბერიკამ მითხრა რომ სადაც არ გამოცხადდა კონკურსები იქ საათები გადანაწილდა ანუ შიდა გადანაწილება მოხდა და სადაც გამოცხადდა იქ ვაკანსიებია გამოცხადება აპრიორში არ ნიშნავს იმას რომ შეირჩეს კადრი შეიძლება კონკურსში სულ ისეთმა მიიღოს მონაწილეობა რომ არც ერთი არ გამოდგეს კადრობის ბატონო დავით თუ იცით თქვენ რა არის მისული სკოლებში რა წერილია მე ვკითხე გუშინ ერთი წუთით მე ვკითხე გუშინ ბატონ ბერიკას და მითხრა რომ მე არ მაქვს ინფორმაციაო კონკრეტულად რა ბრძანება არის მისული სკოლებში ნორმატიული აქტი როგორც ასეთი რაც თქვენ ბრძანება ესეთი რაღაც არ არსებობს ეს სიტყვიერი ჩვეულებრივი მესიჯები მისული რომელიც ერთიანი სასკოლ ბაზაა იქ როგორ შეიძლება ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება და ძალიან ბევრმა დირექტორმა იცის რომ არავის არ ეკითხება დირექტორს დირექტივები მისცენ და თითი უქნიო გინდა თუ არა თქვენ კონკურსი გამოაცხადეთ ეს ერთი მაგრამ თუ კონკურსის გამოცხადებას ეს არეული კანონმდებლობა ავალდებულებს დირექტორს სამაგიეროდ უეჭველი აირჩიე შენ და შეცვალე ერთი კადრი მეორეთი ამას კანონმდებლობა მასწავლებლის სახლიდან მისულია რა მასწავლებლის სახლიდან მე მომევიდა რამდენიმეგან ინფორმაცია რომ თითქოს მასწავლებლის სახლის ხელმძღვანელობიდან მივიდა დირექცია და მით უმეტეს მასწავლებლის სახლს არანაირი რა უფლება აქვს საერთოდ რომ ვიღაცას უთხრას რომ შენ ახალი კადრი მასწავლებლის სახლის ფუნქცია არის გადაამზადოს პედაგოგები აუმაღლოს კვალიფიკაცია. ვიღაცას მე თითი დაუქნიოს რომ მე ეს გადავამზადე და შენ გინდა თუ არა ეს მიიღეო. არც რესურსებს არ აქვს უფლება. რესურსები არის შუალედური რგოლი. დირექტორს უქნიოს თითი. მხოლოდ კონსულტაციისა და რეკომენდაციების უფლება აქვს, მაგრამ მე როგორც დირექტორი და უმაღლესი მმართველი პირი სკოლისა, მინდა გავითვალისწინებ ამას, მინდა არ გავითვალისწინებ. იმის მიუხედავად მოვალეობის შემსრულებელი ვარ თუ არა. აი ბატონი ალექსანდრე ერთი წუთი და მე კიდევ ბატონი ალექსანდრე არის მე ვიტყოდი იურისტი პროფესორი, მაგრამ განათლების ექსპერტია, იმიტომ რომ იმ ბრძოლებში თავიდან ჩართული იყო და საერთოდ ძალიან კარგად იცის. შევიყვანოთ საქმის კურსში, უბრალოდ არის საქმის კურსში, მაგრამ უმაღლეს სკოლას წარმოადგენს ბატონი ალექსანდრე, მაგრამ იცით რა ხდება ბატონო ალექსანდრე? აი პოლიტიკური საკითხია რამდენიმე 1000 პედაგოგის გაშვება და ეს ხორციელდება გახარიას ხელმოწერილი დადგენილებით. და აი ახლა მე ვკითხულობ, თქვენ გეკითხებით პირდაპირ. გახარია აღმოჩნდა კოალიციებს, კრავს
ხედავს ნაციონალებთან და ღარიბაშვილს ვეკითხები, მაგრამ თქვენ როგორც იურისტმა და როგორც პოლიტიკაში გარკვეულმა ადამიანმა, ერთი მითხარით, ღარიბაშვილი რატო უნდა ასრულებდეს გახარიას მავნებლურ დადგენილებას? ბოდიშს მოგიხდით, მაგრამ ჩვენ რამდენჯერ გვისაუბრია განათლების სისტემაში ბჭყალებში ეგრეთ წოდებულ ჩანერგილ ყოფილი ხელისუფლების ბჭყალებში ვამბობ ისევ ტროას ცხენებზე. დიახ. ანუ ხო, მაგრამ ღარიბაშვილი ხო არის ვალდებული რომ გაერკვეს ამაში. ჩვენ რამდენჯერ ხო, ჩხენკელის მიმართ ძალიან პატივისცემა ჩემი მხრიდან, მაგრამ რამდენჯერ გვისაუბრია რომ ერთხელ და სამუდამოდ განათლების სისტემაში დასაქმებული კადრების ანუ იმ პოზიციებზე რომლებიც მართავენ ამ განათლების სისტემას გაერკვნენ ვინ არიან, საიდან არიან მოსულები, რა დავალებებით არიან, მართავს თუ არა ისევ ფარულად ყოფილი ხელისუფლება, ნაცხელისუფლება განათლების სისტემას. რამდენჯერ გვისაუბრა, აღარ მინდა უბრალოდ ამ წინა საახალწლოდ ამ თემებით დავტვირთო, მაგრამ ხო, მაგრამ ეს აუცილებელი. ეს ამაში ვერ უნდა გაერკვეს ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. მე მგონია რომ მე ახლა არ ვარ ექსპერტ ერთი ექსპერტი თვითონ ეს სიტყვა ჩემში გაღიზიანებას, იმიტომ წეღანაც ავთქვი რა, ვთქვი, აი ვინც ანგრია განათლების სისტემა დღეს რო ის პოზიციები არ უკავიათ სხვა და რაღაც ექსპერტების სახით გვევლინებიან ხოლმე და თავის დანგრეულზე რაღაც საყოველთაო კრიტიკას გამო. ერთი პასუხი ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი. პასუხი არის ის რომ იმის გახარიას დადგენილებას ღარიბაშვილი გადახედვის გარეშე უნდა დაინტერესდეს. არ შეიძლება ესე მასობრივად ეს გააკეთა ყოფილმა ნაცხელისუფლებამ ეგრეთ წოდებული აშკარა გამოხატული ჩარეცხვის ფორმით რა და ეხლა შეფარული ჩარეცხვის ბჭყალებში პოლიტიკა თუ განხორციელდება და ათასობით პედაგოგს აი ბერიკა მეუბნება ვერ გამედა პედაგოგებთან ეთიტით ბატონი ზურაბი ყავს ხაზზე ვახანია ბატონო ზურაბ ძალიან დიდი ბოდიში დამდეხას გალოდინებთ მაგრამ რაღაც კონდიციამდე უნდა მივსულიყავით ბატონო ბერიკა მითხრა რომ აი ხა თქვენ რასაც ამბობდით რომ აიო ვერ ჩააბარესო ქალბატონო მანანაო და ასეთი პედაგოგების მე კიდე ვეუბნები რომ არის საგანგებოდ შედგენილი რთული არაპროგრამული ტესტები რომელიც ცილდება მასწავლებლის პროგრამას სტანდარტს და ბატონო ზურაბ კიდევ ერთხელ გაწუხებთ ბატონო ზურაბ აი არის თუ არა ყველა საგნის ტესტი ერთნაირი სირთულის არის თუ არა და განსაკუთრებით აი ჩამომითვალეთ საგნები რომელ საგნებში იქ მარტო დაწყებითების მასწავლებლები არ არიან სხვა საგნის მასწავლებლებიც არიან ჩამოგვითვალეთ ერთი რომელ სად არის ტესტოლოგიის პრინციპები დარღვეული მე ჩამოგითვლით მაგრამ შარკნებული ვარ რომ ეს რა აი ეს მითხრა? არა, იკარგება, ისაუბრეთ ეხლა მესმის. დიახ. ხო, ესე იგი, მე მეორდება ხმა რაღაც. ვერ გავიგე რა ხდება. კარგად ისმის, ბატონო ზურაბ, ისაუბრეთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის განზრახ გააკეთებული. ეს არის არაკვალიფიციურობის გამო, იმიტომ რომ ზოგიერთი საგნის ტესტი ზედმეტად ადვილია პირიქით. და მიზანი რო ყოფილიყო მასწავლებლების ჩაჭრა ყველა ძნელი იქნებოდა ერთნაირად ხო მაგრამ არის საგნები მაგალითად ჩვენ საფრანგეთში გავაკეთეთ მათემატიკის ფიზიკის და ეს საბუნებისმეტყველო მეცნიერების ტესტების ანალიზი და უცხოელმა ექსპერტებმა თქვეს რომ ძალიან რთულია ეს ტესტები კი მაგას გეუბნებით ზოგი არის უზომოდ ძნელი ზოგი არის პირიქით ადვილი სხვადასხვა აი კონკრეტულად გეტყვით თქვათ ქართული ენისა და ლიტერატურის ტესტი უფროსი კლასის მასწავლებლებისა არის ზედმეტად ადვილი. იქ ზოგი დავალება იმავე დონის არის, რაც აბიტურიენტების ტესტია. ეკონომისტი აბიტურიენტს რაც მოეთხოვება, იმ დონის დავალება არის იქ შეტანილი მასწავლებელთა ტესტში. ახლა ფიზიკის ტესტი არის უზომოდ ძნელი და ასევე მათემატიკაც ძნელია ქიმიაც მგონი და დაწყებითი ტესტი ძნელია სხვა რამის გამო, იმიტომ რომ ერთდროულად მოიცავს 5 სხვადასხვა დარგს არსებითად და ეს ზოგიერთი ადამიანისთვის ფსიქოლოგიურად არის ძალიან ძნელი, ჩქარა
თქვენ ეს ამაზე ისაუბრეთ გასულ კი, გადაცემაში კი. და პროფესიული უნარების ტესტიც ხო რთულია და არ არის საჭირო პროფესიული უნარების ტესტი რთული კი არ არის, არის უვარგისი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის ბუნდოვანი დავალებები, რომ ვერ გაიგებ რა პასუხს მოელიან, ქულას რაში გიწერენ, რაში არ გიწერენ ეს ერთი და მეორე კიდევ პროგრამა თვითონ საგამოცდო პროგრამა არის თუდად შედგენილი, ანუ რაც მასწავლებლებს არ სჭირდებათ, აი მას თხოვენ კერძოდ თეორიულ საკითხებს, რომლებიც სრულებით არასდროს არაფერში არ დაასჭირდება მასწავლებლებს. აი საგანგებოდ აკეთებენ ამას. მე არა არის ნამდვილად მე ვთხოვ ბატონ საგანგებო არ არის ნამდვილად ეს რომ არა. ეს გადაცემა ნახოს და მოусმინოს თქვენ კომპეტენტურას. დაგემშვიდობებით ბატონო ზურაბ და როცა ჩამოგდებით თბილისში გვეწვევით. დიახ, რა სიტყვით ალექსანდრე? გამინდოდა მე თქვა, იცით, ჩვენ პედაგოგებზე და პედაგოგიურ საქმიანობაზე უამრავ ჯერ გვისაუბრია და ბატონ სტუმართან, რომელიც არის პედაგოგიკის სპეციალისტი და ამ სფეროში კომპეტენტური, მინდა ესეთი შეკითხვის ფორმის არ მზადდება უნივერსიტეტებში პედაგოგები. მე მაგი 2005 წელს, როდესაც დაიწყო განათლების ჭყალებში რეფორმა კი არა, დეგრადირება საქართველოში განათლების სისტემისა, გააუქმეს პედაგოგიკის უნივერსიტეტები და ასევე გააუქმეს პედაგოგიკის ფაკულტეტები. იქ რა სწავლობდნენ? იქ სწავლობდნენ გარდა იმ სპეციალობისა, სწავლობდნენ ფსიქოლოგიას, ბავშვებთან ურთიერთობას, ხო? 80% სპეციალისტები და მეცნიერები ასწავლეთ. დღეს რა ხდება, იცით? მათემატიკის პედაგოგად თუ გინდა მუშაობის, არა აქვს მნიშვნელობა რა განათლების ხარ. ერთწლიანი რაღაცა სტაჟირებას გაივლი მათემატიკაში, ისტორიაში, ფრანგულში, ქართულში, ამ შემდეგ და შეგიძლია აბსოლუტურად სხვა საგანში რომ განათლება მიღებული პედაგოგად იმუშაო და პედაგოგობა ეს არ არის მხოლოდ საქმის კითხვა. ეს არის ბავშვთა ფსიქოლოგიის სოდნა, რომ ბავშვებთან ურთიერთობა გქონდეს და აღარ იქნება საჭირო ის მარაზმი, რაც თავის დროზე შაშკინის მინისტრობის პერიოდში ხო და ეგ ბატონო ალექსანდრე, ეგ იცით რა არის? მანდატურის სამსახური. იმიტომ რომ პედაგოგებს, რომელსაც არ აქვს ბავშვთა ფსიქოლოგია ნასწავლი, ხო თავის დროზე ხო ჩარეცხეს და გაყარეს და ახალი კადრებით, ნაციბიოლოგით აღჭურვილი კადრებით და იმათ არ ქონდათ ბავშვებთან ურთიერთობა და ამიტომ გახდა საჭირო ეს მანდატურის სამსახური, რომ ბავშვებთან ეს დამჯერებლობა. ასეთი არაპროფესიონალი დირექტორები, ნახეთ 60 კრედიტიან დირექტორებზე აღარაფერს აღარ ვამბობ, იმით დირექტორები დღემდე არ არის დანიშნული. როტოტრონის ფორმით რო არა, და ქართულმა უცნებამ ის წესები, მცირე დიცვლებები შეიტანა და დღემდე არ არის. აი ამ კანონის კოდექსის, არიან დღემდე. შესაბამისად ის ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, ალბათ თვითონაც აი ეხლა მე ვიტყვი, მიხვდებიან ამას. თქვენ რაზეც საუბრობთ, ხო? ეს არის 60 კრედიტიანი პროგრამა და ამას ამთავრებენ იურისტები. ერთი წუთი, ხო, აი უყურეთ, იურისტები, თქვენი კოლეგები, ექიმები, ინჟინრები, ფსიქოლოგები, სოციოლოგები, მასწავლებლების სასერტიფიკაციო გამოცდის ჩაბარების შემდეგ გადიან ამ 60 კრედიტიან პროგრამას, მეორე პროფესიულ უნარებს უთვლიან და ესენი შემოდიან საბოლოოდ, რას ვუყურებთ? არა სპეციალისტი შემოდის სკოლაში. პედაგოგიური უნივერსიტეტები აქვს. ეხლა ნახეთ, 300 კრედიტიანი პროგრამებიც მოქმედებს, ხელისუფლება აფინანსებს იმას მთავრობა, მაგრამ ალექსანდრე რა ხდება, იცი, უნივერსიტეტებში მოქმედებს ეს პროგრამები, მაგრამ მე განაარჩევ რომ არ მოქმედებს, მაგრამ მაგრამ ყველა იცი როგორი ხალხი აბარებს დაბალი უდაბლესი ცოდნის აბიტურიენტები, რომლებსაც მასწავლებლობა არ უნდათ. მე მაქვს კონსულტაციები, რექტორებსაც ვეკითხები და იქ ვინც ასწავლიან პროფესორები. პრაქტიკულად ეს მილიონები იყრება წყალში, არამიზნობრივად იხარჯება. თქვენთან მქონდა შეკითხვა, აი თვლით თუ არა რომ ეს ფაკულტეტები, პედაგოგიკის ფაკულტეტები იმ პროგრამებით, როგორც იყო ეს 4 წლიანი სწავლა ბაკალავრიატის, მე მაგისტრატურის 4 წლიანი, ეს ისევ აღდგეს და უნივერსიტეტებმა. იმიტომ რომ მოდის რომ დღეს რომ ისტორიის ფაკულტეტზე სწავლობ, ჯერ ესეთი ისტორიის ფაკულტეტი არ არის, ეს არის გაერთიანებული ჰუმანიტარული ფაკულტეტი და რაღაცა ერთად და რაღაცა მეორე მესამე კურსზე ირჩევენ სპეციალისტებს. 6 წუთი და უნდა მოვასწროთ. როცა ამთავრებდნენ თავის დროზე, როცა იყო ხოლმე იმ ისტორიკოსებს, იმ ფილოლოგებს, იმ ფიზიკოსებს, იმ ქიმიკოსებს, ასევე ამზადებდა უნივერსიტეტი პედაგოგებადაც. კი, რა თქმა უნდა. ხო, ეხლა პედაგოგებად არ ამზადებს, ამზადებს უბრალოდ მშრალი ცოდნა ისტორიის, ფიზიკის, ქიმიის და ასე შემდეგ და ის ფსიქოლოგიის საგნები, რაც პედაგოგიკის ფსიქოლოგიას უკავშირდება, აი ეს უკვე აღარ ის. კარგი, მე არ შემიძლია რას ასაჩივრებს თქვენი ორგანიზაცია? ამავდროულად სანამ ეხლა ეგ საკითხს ვიტყოდე, მინდა არ შემიძლია არ შევეხო ბოლო ინიციატივას, რომელიც გულისხმობს ახალი გამოცდები ნიშნება ეხლა. არა, მაგას უფროსებსა და დაკავშირებით და
ისი თქმა მინდა ეხლა აქაც ეხლა აი მე ვაფრთხილებ ადრე ვამბობდი წლების წინ და მე ფაქტის წინაშე აღმოჩნდეს სამწუხაროდ ჩვენი პრაქტიკოსი პედაგოგები და არიან ამ დღეში. ეხლა იგივე ფაქტის წინაშე აღმოჩნდები და იგივე დისკრიმინაცია არის ამ წამყვანებთან და მენტორებთან დაკავშირებით. სხვადასხვა 2005 წელს რომ გახსოვთ თქვენ ეს 1000 ლარიანი პედაგოგები, ზოგს მიეცა ამის საშუალება, ვინც ინგლისური და კომპიუტერი იცოდა, ინგლისურმა თავისთავად იცოდა ინგლისური და გახდნენ ეს 1000 ლარს, ხებს თქვა ამის საშუალება დისკრიმინაცია იყო ეს. ახლაც დისკრიმინაცია, ვიღაცები ვიღაცთან მოპარული კვლევებით, ვიღაცისგან ნაყიდი აქტივობებით გახდნენ წამყვანები და გახდნენ მენტორები და ახლა საოცრად გართულებული არის ეს საკითხი. ეს დისკრიმინაცია, ამიტომ სისტემა მთლიანად თუ არ ამოიღეთ მეგობრებო ხმა და თუ მარტო 2-მა და 3-მა და 4-მა კაცმა იყვირა, შემდეგ დადგება ისევ სექტემბერი და ისევ იმ დღეში აღმოჩნდებიან, რასაც დღეს აღმოჩნდნენ პრაქტიკოსი პედაგოგები და მერე გვიანი იქნება დროულად უნდა ამოვიღოთ ხმა. ერთი წამით მე მინდა დავაფიქსირო ჩემი პოზიცია და მივმართო სრულიად საქართველოს ერთი წუთი ალექსანდრე არა უნდა უთხრათ კოლეგებს რომ ეს გამოცდები რაც თქვენ დაგინიშნეს წამყვანებს და მენტორებს არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა დარჩეს ზალაში უნდა გაუქმდეს რატომ გამოცდები რატომ ხომ არ შეიძლება თელი ცხოვრება აბარებინო გამოცდები ეს არსად არ არის შეიძლება პროფესიაში შესვლის წინ ჩააბარებინო ერთხელ და შემდეგ მორჩა ასე რომ მასწავლებლებს მიმართავ არავითარ შემთხვევაში ეს გამოცდები არ უნდა წეღა რომ მკითხეთ და აი რასაც საჭიროებს თქვენი ორგანიზაცია რასაც საჭიროებს პედაგოგები და არა მარტო საერთო პედაგოგები ქვეყანაში და მით უმეტეს პედაგოგები უნდა მოამზადონ რა თქმა უნდა უმაღლესმა სასწავლო და რამაში ხო ორი აზრი არ არსებობს როგორ შეიძლება ვიღაცამ ფეხი წამოკრას და მოხდეს სკოლაში ხო უნდა მოამზადოს რა თქმა უნდა არსებობდეს შესაბამისი უმაღლესი სასწავლებლები რაც შეეხება გასაჩივრებას ორი და ამ პათოსიდან გამომდინარე ჩვენ იურისტებთან გავიარეთ ეს საკითხი და ჩვენ ვთქვით რომ კიდევ ვიმეორებ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის ფუნქცია და საქმე არის მოამჯეს საერთოდ არ ვიცი საჭირო თუ ორგანო მაგრამ რახან არის უნდა მოამზადოს და გადაამზადოს კადრები და კი არ ჩაჭრას გამოცდა არის ღირსების შელახველი პედაგოგისთვის, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვამბობთ რომ გამოცდები იმას ემსახურება რომ პედაგოგმა კვალიფიკაცია აი როგორ ემსახურება, როდესაც გარეთ სჯი, სადამსჯელო, ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ სწორედ ამ გამოცდის გაუქმებას, როდესაც საკონსტიტუციო სარჩეს შევიდანთ, მოვითხოვთ გამოცდის გაუქმებას და იმ მუხლების გაუქმებას, რომელიც მიერეკება სკოლიდან გარეთ. კარგით, ძალიან საინტერესო, მოდით არა, თქვენ უნდა დაგისვათ ძალიან საინტერესო კითხვები. თქვენ საუბრობთ სამართლიანობის აღდგენაზე. მიტაცებული შენობა ნაგებობებზე, რომელიც არ დაუბრუნდათ სახელმწიფოს ბაღ-ბაღების სკოლები, პროფები, უნივერსიტეტის ფარდები, სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები. როდის და როგორ და თქვენ უშუალოდ ეხმარებოდით ასეთ მეცნიერებს, დირექტორებს და ასე შემდეგ. როდის და როგორ უნდა დაიწყოს სახელმწიფომ ალექსანდრე მიტაცებულის დაბრუნება? ქართულმა ოცნებამ ეს არ გააკეთა, მაგრამ სხვა ხელისუფლება სამართლებრივი საფუძველი ექნება რომ სააკაშვილის მიერ გადაცემული ქონება უკან დაუბრუნოს სახელმწიფოს. შორის წინა კვირას TV-იმედზე ვნახეთ სიუჟეტი ამ მიტაცებულ ქონებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მაშინ გახსოვთ თქვენ ეს განათლების რომ ჩარეცხეს მარტო ტექნიკურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით არა, ზოგადად მეცნიერების აკადემიისთან დაკავშირებით უძრავი ინსტიტუტები გააუქმეს და ის უძრავი ქონება რაც მეცნიერებათა აკადემიის ინსტიტუტებს ქონდა დღემდე არ იცის საზოგადოება ვის საკუთრებაში ან თუ არის საკუთრებაში რა ფორმით არის კანონიერი იყო თუ არა ეს და სხვათა შორის ის იმედის რეპორტაჟი არის პროკურატურისთვის საქმის აღძვრის და ძიების დაწყების საფუძველი, იმიტომ რომ იქ იყო დანაშაულებრივ ქმედებებზე საუბარი. ეხლა მე და დაიწყებს გენერალური პროკურატურა გამოძიებას. იმიტომ რომ მე და თქვენ რაც არ უნდა ვისაუბროთ, ჩვენ არ გვაქვს ბერკეტები იმისა, რომ გამოძიება ჩავატაროთ ამ კონკრეტულ საკითხს, იმიტომ რომ ის მხარი ამბობს, რომ ჩვენ კანონიერად გქონდაო და კანონიერება უნდა დაადგინოს შესაბამისმა სამართალმსაჯულო ორგანომ, ხო? და ამაზე აუცილებლად უნდა დაიწყოს მოკვლევას და გამოძიებას და უნდა დადგინდეს ეს ქონებები სად გაქრა. და აღარ მინდა ამ თემაზე თუ გითხრათ სხვა დროს მიუძღვნოთ გადაცემა და ვისაუბროთ. კი ბატონო, მიუძღვნათ, მაგრამ იცით მე რა მინდა კიდევ მოუწოდო მასწავლებლებს, რომ ნუ ნერვიულობთ ხალხნო. თავარია ჯანმრთელობა. ყველაფერს მოევლება. სასამართლოში სარჩელი შევა
აუცილებლად ეს სქემა არის იმდენად ალოგიკური, იმდენად კანონსაწინააღმდეგო, იმდენად ანტიკონსტიტუციური, რომ აუცილებლად დადგება გამარჯვების შედეგი. გაგიცდებათ ზოგ-ზოგიერთებს სამსახურები. მე აღდგებით დამყარდება სამართლიანობა და ეს თანამდებობის პირები მე გუშინ საუბრისას უთხარი ბატონ ბერიკას, როდესაც სასამართლოში დადგება გამარჯვების ეტაპი, მე ყველა თანამდებობის პირს მოუწევს თანამდებობის დატოვება, ვისაც შემხებლობა ქონდა ამასთან. და აი ალექსანდრე მახსენა ჩხენკელთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მე არაერთ საჯარო გამოსვლის დროს მithქვამს, რომ ბედნიერებაა, რომ ჯანდაცვის სისტემას რო უყურებდა, ისეთი მაფიოზები არიან იქ თანამდებობის პირები, რა თქმა უნდა, მე პარალელი გავავლე, იმიტომ რომ ჯანდოცა ყურირებს დღეს და თიც უქნებს განათლების და მეცნიერების სამინისტროს და ბატონ ჩხენკელს და ეხა ჩვენ ყავს ჰუმანური მინისტრი. ხომ არ შეიძლება შეადარო ვიღაც მაფიოზებს და სხვა დარგებს რო ყავთ მინისტრები, მაგრამ ბატონო მიხეილ ჩხენკელს მიმართავ, თქვენ გიჭირავთ პოლიტიკური თანამდებობა. მინისტრი არის იგივე პოლიტიკოსი. ამიტომ იგივე რაც მე ირაკლი ღარიბაშვილს მივმართეთ, თქვენც მოგმართავთ ამ კითხვით. გახარიას მიღებული დადგენილებით, რომელიც დღეს შეკრულია და ხელისუფლებას ინაწილებს მთელ რიგ რაიონებში სააკაშვილთან ერთად, თქვენ რატომ არ მოახსენებთ ამას პრემიერ-მინისტრს, არ ჩააყენებთ საქმის კურსში? აი ეს კითხვა მაქვს მე ბატონ ჩხენკელთან. და თანაც სქემა ანტიკონსტიტუციურია, მასწავლებელთა მომზადების პროფესიაში შესვლის პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის საკითხები მოუგვარებელია, კორუფციულია, კლანების ინტერესებითაა დახუნძლული, სისტემაში სერიოზული კორუფცია, განათლების ხარისხი კატასტროფულად დაეცა, განათლების ხელმისაწვდომობის პრინციპი დაირღვა, თანაბარი პირობებიც დარღვეულია, კონკურენტუნარიანი განათლების მიღების უფლებაც დარღვეულია, რაც კონსტიტუციითაა გარანტირებული. ამიტომ სამინისტროს მუშაობა ხალხო ამ პირობებში შეფასდება არადამაკმაყოფილებლა და არ გვინდა ასეთი მკვეთრი ნაბიჯების გადადგმა. ჩვენ მოვჭით, მაგრამ რა გინდა ალექსანდრე? თავარია დასრულდეს ის მავნე ნაციდეოლოგია, რაც 2005 წლიდან განათლების სისტემას როგორც აშკარად, ასევე ფარულად მართავს. და რაც შეეხება შეჯამებას, რო გადავალ რომლებიც ამ სისტემის სხვადასხვა პოზიციებზე არიან ჭყალებში ჩანერგილები და დღემდე მავნებლობის ბურთი ერთი სიტყვით ბატონო დავით, რასეთ ეს უნდა დასრულდეს. დიდი მადლობა. მე ეხლა ახალი საფრთხის ქვეშ აწევამთ კი მყოფ პედაგოგებს, რომლებსაც კიდევ ახალი დისკრიმინაციის საშუალო შესაძლებლობა საფრთხე აქვთ. აი ეხლა ამ დროულად სანამ დადგებიან ირობის წინაშე და პრაქტიკოსების ბედს არ გაიეზიარებენ, ამოიღონ ხმა, მე ვულოცავ ახალ წელს და ვუსურვებ ბედნიერებებს. დიახ, მეც გილოცავთ მომავალ ახალ წელს შობას, ჩვენ გვექნება ასე ვთქვათ 10 იანვრიდან აღდგება ტელემაუწყებლობა ობიექტივში ასე ვთქვათ გადაცემები და ალბათ ჩვენ სადღაც 15-16-მდე არ გვექნება გადაცემები და ეს რა წლის შეჯამება, რა არაფერი არ მოხდა რა ღირსშესანიშნავი, აი ძალიან ძლიერ ავტორებს, მაგალითად გია მურღულიას დაუბლოკეს წიგნი, ელის ბარაშვილს დაუბლოკეს წიგნი, ლელა მეტრეველს დაუბლოკეს. ანუ ძალიან კარგი სახელმძღვანელოები და ისინი ეროვნულ სასწავლო გეგმას ვითომ ნერგავენ და რაღაცა არაფერი სახარბიელო არ ხდება, არც საუნივერსიტეტო სივრცეში ჯერ ისეთი ასე ვთქვათ რეფორმები არ წასულა და სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, ამით დავამთავროთ. ვისურვებდით, რომ 2022 წელი ყოფილიყოს განათლების სისტემის წინსვლის და რეფორმირების და უკეთესი მაჩვენებლების. დიახ, და რაც თავარია, მასწავლებლებს მიმართა, რომ გული არ გაიტეხოთ და დადგება აუცილებლად შედეგი. გადაცემის თემა იყო 2021 წლის შეჯამება განათლების სისტემაში. გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ ბატონი ალექსანდრე ჩხიტაური, იურისტი, პროფესორი, ბატონი დავით ფერაძე, განათლების ექსპერტი, პედაგოგთა საკოორდინაციო ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი, გვერდთვებოდა აჭარიდან ბატონი ზურაბ ვახანია, პროფესორი და ტელეკომპანია ობიექტივის ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ, ხოლო 40 წუთის მანძილზე მე მანანე ნიკოლაიშვილი ვიყავი თქვენთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ შობა ახალ წელს, ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.